საკრებულოს რიგარეშე სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 6 საკითხი განიხილეს. საკრებულოს წევრებმა ბიუჯეტში და საპატიო მოქალაქის მინიჭების დამტკიცების წესში ცვლილებების დამტკიცების შესახებ იმსჯელეს. პირველი იყო ბიუჯეტის ცვლილებები, კვარტალურში ცვლილებები, შესტუმების გეგმაში ცვლილებები. მივიღეთ ფაზისობრივ გასასწავლებლებთან დაკავშირებით საპატიო მოქალაქეების წოდების მინიჭებას წესდება დაამტკიცეთ. ორი საკითხი იყო შვედეთის დელეგაციის თხოვნა ცვლილება საკოორდინაციო ჯგუფში ცვლილება განახორციელეთ. და იყო ნომრის მინიჭება, მოსახლეობა მითხოვა ნომრის მინიჭებას ცვლილებას. სხდომის დასრულების შემდეგ ტუბ დისპანსერის ხელმძღვანელმა საკრებულოს განცხადებით მიმართა. მისი თქმით, სამედიცინო დაწესებულებას რენტგენის აპარატის განახლება ესაჭიროება. საქართველოს მთავრობის დადგენილებით 98 წლამდე, 1998-მდე, 98 წლამდე გამოცემული ნებისმიერი აპარატურა, რომელიც იქნება სამედიცინო დაწესებულებაში, ჩაითვლება მოძველებურად და მას უფლება არ აქვს მას ექსპლუატაცია გაუწიოთ. ანუ მას შორის შევიდა ჩვენს დისპანსერში დამონტაჟებული ფუნქციონირებადი რენტგენის აპარატი, რენტგენ 40. სამწუხაროდ ჩვენ მასზე მუშაობის უფლება არ აქვს და ამიტომ დადგა დღის წესრიგში საკითხი რენტგენის აპარატის შეძენის. მეორე საკითხი იყო ტუბ დავადებულთა მოზარდების გამოკვლევა, ანუ მათთან ყოფი კონტაქტების გამოკვლევა. ქალბატონ დოდო ჩარჩხალე მითხოვა საკრებულოს წევრებთან შეხვედრა, რა თქმა უნდა მას დრო დაუთმეთ, მოვისმინეთ. ჩვენ გვაქვს წერილობითაც შემოსული პირადად მისგან. ეს მარტო ქალბატონ დოდოს პრობლემა არ არის, ეს არის მთლიანად ქალაქის პრობლემა და შესაბამისად საკრებულოს წევრებმა მიიღენ ეს ინფორმაცია და შესაბამისად მაქსიმალურად, რაც საჭირო იქნება და რაც კანონის საშუალება მოგცემს, მაქსიმალურად გავაკეთებთ აუცილებლად. ანალოგიური თხოვნით ტუბ დისპანსერის ხელმძღვანელმა ფოთის მერსაც მიმართა.